გვატემალა ისრაელში თავის ელჩოს თელავევიდან იერუსალიმში გადაიტან. სამი შეწყებ ქვეყნის პრეზიდენტმა ვაშინგტონში გამართულ პრესკონფერენციაზე განაცხადა. ჯიმი მორალის ვა ამერიკელ კოლეგა დონალდ ტრამპს მადლობა უთხრა და განაცხადა, რომ მისი სიმამაცე მსოფლიო ლიდერებისთვის სამაგალით უნდა გახდეს. შეგახსენებთ, 2017 წლის ბოლოს დონალდ ტრამპმა იერუსალიმი ისრაელის დედაქალაქად აღიარა. გაეროს გენერალურმა ასამბლეამ კი ამ ინიციატივის საწინააღმდეგოდ საგანგებო რეზოლუცია მიიღო, რომელსაც მხარი 128 სახელმწიფომ დაუჭირა.